გამარჯობათ, თქვენ უყურებთ გადაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით გადაცემის პირველ ნაწილში საჯარო სივრცისა და გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებულ საფრთხეებზე ვისაუბრებთ სამართალმცოდნე თორნიკე უსტარაშვილთან ერთად. კანცების მეორე ნაწილში კი მცოცავი ბორდერიზაციის, პროდესალური თუ პრორუსული ძალების გააქტიურებისა და სხვა მნიშვნელოვან სოციალურ თუ პოლიტიკურ პროცესებს მიმოვიხილავთ პოლიტოლოგ გიორგი ცხადაიასთან ერთად. კანცების მესამე ნაწილში ჩვენ სტუმარი იქნება თეოლოგი შოთა კინწურაშვილი და ვისაუბრებთ უკრაინის ავტოკეფალიისა და საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის პოზიციის შესახებ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი გადაცემა პირდაპირ ეთერშია Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო თემები და ჰეშტეგები ახალ კი დროა პირველ საკითხზე გადავიდეთ. სექტემბერში თბილისის საქალაქო სასამართლომ სამართალ დარღვევად სცნო სტუდენტის ქცევა, რომელმაც Facebook-ის დახურულ ჯგუფში ლექტორს აგინა. სასამართლომ პრეცედენტული გადაწყვეტილებით სტუდენტი წვრილმან ხულიგნობაში დამნაშავე ცნო. ლექტორმა უნივერსიტეტი დატოვა, სტუდენტი კი სასამართლო გადაწყვეტილებას ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრებს. საქმე პრეცედენტულია, საინტერესოა რაზე მეტყველებს მართლმსაჯულების მსგავსი პრაქტიკები და როგორ აისახება ყოველივე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაზე. ჩვენ Skype-ის საშუალებით შემოგვერთდება სამართალმცოდნე თორნიკე უსტარაშვილი და მასთან ერთად ვისაუბრებთ აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ. თორნიკე პირდაპირ ეთერში გვერდება უკვე. თორნიკე, საღამომშვიდობისა. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და უნდა დავიწყოთ საუბარი აღნიშნულ საკითხზე. ჩვენ თქვით ის გადაწყვეტილება, რაც სასამართლომ უკვე გამოაცხადა და გვაინტერესებს რა რეალობის წინაშე დაგვაყენა აღნიშნულმა გადაწყვეტილებამ ქართული საზოგადოება. ეს გადაწყვეტილება, რაც ჩვენ ნახეთ მოსამართლე ნათია მერაბიშვილისგან, საკმაოდ მე ვიტყოდი შოკის მომგვრელია. ქმნის ძალიან საშიშ პრეცედენტს, რომ მომავალში Facebook-ზე, online სივრცეში ადამიანების გამოხატვა და მათი აზრები შეიზღუდოს. ეს არის მიუღებელი იმდენად, რამდენადაც გამოხატვის თავისუფლება ჩვენი სამოქალაქო საზოგადოებისთვის და ქართული დემოკრატიისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. გამორიცხულია, რომ გაუმართლებლად იზღუდებოდეს ადამიანების გამოხატვა ონლაინზე. მე ვფიქრობ, რომ და ამ შემთხვევაში ორი მნიშვნელოვანი საკითხი არის. ერთი, რა როგორ უყურებს ამ საკითხს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, ანუ რა არის ევროპული სტანდარტი და რა არის ამერიკული სტანდარტი. ევროპული სტანდარტის შემთხვევაში უფრო მეტი მნიშვნელობა ენიჭება კოლექტივს და არა ინდივიდუალურ უფლებას. ან რაღაც სიკეთეების გამო შეიძლება, რომ ადამიანების გამოხატვა შეიზღუდოს, მათ შორის ონლაინზეც, ინტერნეტში. კარდინალურად განსხვავებული არის ამერიკული მიდგომა და ამერიკული კონსტიტუციური ტრადიცია ამ საკითხის რეგულირების მიმართ. იქ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება დაცული არის ამერიკის კონსტიტუციის პირველი შესწორებით და განიმარტება საკმაოდ ფართედ. პრაქტიკასაც პრინციპში მე თვითონაც ვემხრობი. იქ გამოხატვის თავისუფლება შესაძლებელია შეიზღუდოს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქმე გვაქვს იმინენტურ ძალადობასთან და რეალურ ძალადობასთან. როგორც აღნიშნა, ევროპული პრაქტიკა მეტნაკლებად განსხვავებულია და შესაძლებელია, რომ ადამიანების გამოხატვა ინტერნეტის მისაში შეიზღუდოს, მაგალითად ისეთ დროს, როდესაც საქმე გვაქვს სიძულვილის ენასთან ან დისკრიმინაციასთან. თორნიკე, საინტერესოა აი კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებით საფრთხის ქვეშ ხო არ დადგა ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ცენზურის საფრთხე ხო არ გაჩნდება კონკრეტულად ამ გადაწყვეტილების შემდეგ და საინტერესოა რატომ შეიძლება მოსამართლეს მიეღო მსგავსი გადაწყვეტილება, ხო არ იქნება ეს სამომავლოდ სხვების გასაფრთხილებლად გადადგმული ნაბიჯი, ასე ვთქვათ? რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება ამ საფრთხეს შეიცავს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზედა ინსტანციის სასამართლოები ამ გადაწყვეტილებას გააუქმებენ, იმიტომ რომ ნამდვილად გასაუქმებელია. ცხადია, რომ ეს ქმნის ცენზურის საფრთხეს მომავალში, არის ძალიან ძალიან საზიანო პრეცედენტი. ის თუ რატომ მიიღო მოსამართლემ ეს გადაწყვეტილება, მე შემიძლია გითხრათ ის, რომ ამ შემთხვევაში
ისე როგორც ძალიან ბევრი მოსამართლის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სახეზე ის რომ მოსამართლე არ არის ერთგული იმ კონსტიტუციური პრინციპების და ერთგულებების რომელიც ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციაში წერია და კანონის განმარტება და მისი მისადაგება კონკრეტულ ცხოვრების ფაქტებთან და მოვლენებთან ხდება აი ასე გაუაზრებლად. როდესაც შენ არ შენთვის არ წარმოადგენს არანაირ ღირებულებას გამოხატვის თავისუფლება და არიაზრებ თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობის არის ეს დემოკრატიული საზოგადოებისთვის, მაშინ რა თქმა უნდა იღებ ისეთ გადაწყვეტილებას, აბსოლუტურ გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენმა თონიკე, საკითხი არის ერთი გასაჩივრება ზედა ინსტანციებში და მეორე საკითხია თქვა საკონსტიტუციოშიც ასევე გასაჩივრება აღნიშნული კანონის, რადგან როგორც ვთქვით ეს კანონი თქვა ბოლო წლებში არ მიღებულა, დიდი ხნის კანონია და მოსამართლემ საკუთარ თქვა განჩინებაში დაწერა ისიც რომ მოხდა ის რომ თქვა საჯარო სივრცედ განიხილებოდა უკვე Facebook-ი, თქვა ერთგვარი ევოლუცია განისახა და ესეთი ესე თქვა არგუმენტირება მისცა აღნიშნულ სარჩელს. საინტერესოა, სამალო პროცესებში პოლიტიკურად თუ შეიძლება აღნიშნული კანონის მორგება და გამოყენება, თუნდაც ისეთი აქტივისტების გასაჩერებლად, დასადუმებლად, მათი სიტყვის ესე ვთქვა გასაკონტროლებლად, მომავალში ჩვენ 20-20 არჩევნები გვიახლოვდება, აი ამის ინსტრუმენტი თუ შეიძლება გახდეს და რა სახით თუ ვთქვა არ მოხდება კანონში სახეცვლილება, ან მოსამართლე ვთქვა არ მიუდგება ისე იმ სტანდარტებით, როგორც თქვენ უკვე გვითხარით, როგორც არის მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. რა თქმა უნდა, ეს განსხვავებული აზრის დევნის და შევიწროების ბერკეც იძლევა, მათ შორის ხელისუფლებისთვისაც. საკონსტიტუციო სასამართლოს რაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ გასასაჩივრებელია და საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა განმარტოს, რომ 1984 წელს მიღებული ადმინისტრაციული სამართალდაროვანთა კოდექსის ეს მუხლი არ შეიძლება რომ ნორმატიულად დატარებდეს იმ შინაარს, რომ ის მუხლი და ის ქმედება, რომელიც აშკარად არის განსაზღვრული ფიზიკური საჯარო სივრცისთვის, მიესადაგოს იმ რეალობებს, რომელიც ჩვენ გვაქვს ვირტუალურ სივრცეში. მე ვფიქრობ, რომ ეს განმარტება საკონსტიტუციო სასამართლოს შეუძლია რომ გააკეთოს და აუცილებლად უნდა გააკეთოს იმის პრევენციისთვის, რომ სამომავლოდ აღარ გქონდეს ასეთი აბსურდული გადაწყვეტილებები და არ დამკვიდრდეს ის პრაქტიკა, რომელიც საბოლოო ჯამში, როგორც აღნიშნეს, ჩვენს დემოკრატიას ძალიან დიდ საფრთხეს შეუქმნის იმ გზით, რომ ხელისუფლებას მისცემს განსხვავებული აზრის დევნისა და შევიწროებისთვის ბერკეტს. თორნიკე, აღნიშნულ გადაწყვეტილებას საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა სოციალურ ქსელებშიც, მათ შორის კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე ასევე სხვა მაგალითების მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ თუ რა ძირითადი გამოწვევები არსებობს სასამართლო სისტემაში და ქართული მართლმსაჯულების მიმართულებით. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლო პერიოდში თვალსვადებთ უზენაესი სასამართლოს უადო მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის პროცესს. თავიდან ეს ხდებოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, შემდეგ კანდიდატებმა გადმოინაცვლეს პარლამენტში დასამტკიცებლად. პირველ რიგში აქ უნდა აღინიშნოს, რა თქმა უნდა, ის რომ თვითონ ეს პროცესი, რომლის შედეგადაც კანდიდატები შეეშნენ, იყო აბსოლუტურად გაუჭვირვალე, ბუნდოვანი და ამ კანდიდატებს, რომლებიც სასამართლოში არიან დღეს წარდგენილი, მე არ ვფიქრობ, რომ რამენაირად ქართული საზოგადოებისგან ლეგიტიმაცია გააჩნიათ. მათი კვალიფიციურობა და სიჩქეშ ეს კარგად ნახეთ ინდივიდუალური გასაუბრების დროს. ამ მოსამართლეებმა უნდა მიიღონ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, ამ მოსამართლეებმა ამ ადამიანებმა უნდა აღასრულონ სამართალი და ჩვენ ყველამ ვიხილეთ, რომ საბაზისო იურიდიული ცოდნაც კი არ გააჩნიათ. აღარ ვსაუბრობ საერთოდ სამოსამართლეო წყობრ და თანმიმდევრულ სამოსამართლეო ფილოსოფიაზე, რომელიც მე პირადად ვერც ერთ კანდიდატში ვერ დავინახე. ასევე ამაში გულისხმობ კონსტიტუციური პრინციპების და ღირებულებების ერთგულებას. ჩვენ დავინახეთ ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ საბაზისო იურიდიული განათლება და არ შეუძლიათ პრიმიტიულეს პროფესიულ შეკითხვებს გასცენ დამარმავფილებელი პასუხები. ძალიან დიდი მადლობა. და დაასრულეთ გისმენთ ჩვენ. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სახეზე მხოლოდ სასამართლოს ინსტიტუციური დამოუკიდებლობის პრობლემა კი არ მიდგას, ჩვენ მიდგას ინდივიდუალურად აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ცხადია არსებობენ გამონაკლისების და მე ამას ვხედავ ჩემ პრაქტიკაშიც, მეც პრაქტიკოსი
იურისტი ვარ, სასამართლოში მიწის ხოლმე საქმეების წარმართვა. Იშვიათი გამონაკლისების გარდა ჩვენ ყავს სამოსამართლო კორპუსი, რომელიც დაკომპლექტებულია არაკომპეტენტური ადამიანებით, რომლებსაც არ გააჩნიათ არც საბაზისო იურიდიული განათლება, არ გააჩნიათ არც წყობრი და თანამედროვე სამოსამართლო ფილოსოფია და არ იცნობენ და არ არიან ერთგულები ჩვენი კონსტიტუციის და მასში განსხვავებული პრინციპების და ღირებულებების. ესაა ძალიან დიდი ტრაგედია. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე საუბრისთვის. მაყურებელს შევხსენებ, თორნიკე უსტარაშვილი სამართალმცოდნე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, პრეზიდენტული საქმის შესახებ საუბრობდით მარიამ და ბუნებრივია საზოგადოებამ ნაწილად შეაფასა, რომ შესაძლებელი ეს იყოს საფრთხე ცენზურის და ჩვენ მაყურებელს უნდა შევახსენოთ უკვე როდესაც მოსამართლემ დაადასტურა აღნიშნული გადაწყვეტილება, ჩვენ გვახსოვს საქმეები, როდესაც გამოხატვის თავისუფლების ერთ-ერთი ფორმა, რომელიც ქუჩის მხატვრობას გულისხმობდა თქვათ არაერთხელ წაიშალა სხვადასხვა ორგანოების მიერ, ესეც რიგი პრობლემაა და იმედია, რომ მართლმსაჯულების საკითხში ჩვენი ქვეყანა შესაბამის რეფორმებს გაატარებს და ჩვენ უნდა გადავდეთ შემდეგ საკითხს, რომელიც ასევე პოლიტიკურ პროცესებს ეხება ჩვენს ქვეყანაში. არა მხოლოდ პოლიტიკურ, შეიძლება ითქვას სოციალურ პროცესებსაც. ჩვენ ახლა Skype-ით შემოგვერთდება პოლიტოლოგი გიორგი ცხადაია. გიორგისთან ერთად მიმოვიხილავთ ჩვენს ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურად აქტუალურ პროცესებს, დაგეგმილ თუ მიმდინარე რეფორმებს, სხვადასხვა მიმართულებით პოლიტიკოსების დღის წესრიგებსა და დაპირებებს, რომლებიც ხშირად დაპირებებად რჩება და ასევე 20-20 თვის მოსალოდნელ შედეგებს. გიორგი უკვე Skype-ით გვიერთდება. მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. საღამშვიდობისა გიორგი. საუბარი უნდა დავიწყოთ პოლიტიკური პროცესების შესახებ, ბუნებრივად არა მხოლოდ როგორც მარიამა ისაუბრა. ჩვენ გვინახავს გავეცანეთ არაერთ თქვენ ბლოგს და ბუნებრივია საუბარი ჩვენ წინა სიტყვაობაში ვქონდა იმის შესახებ, დაპირებების შესახებ, რაც ამომრჩევლისთვის მნიშვნელოვანი ამომრჩეველი ისმენს პოლიტიკური პარტიისგან და პოლიტიკოსებისგან დაპირებებს, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ვერ სრულდება. მოდი დავიწყოთ არაერთ დაპირების შესახებ, რომელიც მართლმა გუნდმა დადო თავის დროზე 2012 წლიდან, თუმცა საზოგადოებაში ხედავთ უკმაყოფილებას, რომლებიც ამბობენ, რომ ეს დაპირებები ვერ შესულდა, თუნდაც ბიზინა ივანიშვილი, რომელიც შესაძლებელია ითქვას, რომ ამ ვერტიკალის სათავეში არაერთი დაპირება გაგვიგია, თუნდაც იმ საწარმოების შესახებ, რომელიც ქვეყანაში აშენდებოდა, იყო 60 საწარმო, შემდეგ 100 საწარმო გახდა და ასე შემდეგ. აი ამ დაპირებების და ამ ესე ვთქვათ სიტყვის შეუსრულებლობის გამო რა პოლიტიკური სიტუაცია შეიძლება მივიღოთ და ამ მრჩევლზე ეს ყველაფერი როგორ მოქმედებს, როგორი განწყობით შეხვდება ის 20-20-ს? დაპირებების დიდი ნაწილი, რომელიც ქართულმა უცნაურმა გასცა თავის დროზე, თავიდანვე არარეალისტური იყო. ანუ დაპირებების დიდი ნაწილი თავიდანვე იყო პოპულისტური, ეს უნდა აღინიშნოს აუცილებლად. და ბუნებრივია, რომ ეს ზოგიერთი მათგანი უბრალოდ შეიძლება ვერ შესრულებულიყო. უბრალოდ ყოველ წელს იყო ხოლმე ქართული უცნაურმა ხელისუფლების მოსვლის დღიდან 2012-დან ყოველ წელს იყო ხოლმე არგუმენტი, რომ აი კიდე ერთი წელი ვაცალოთ და მივედით მე-7 წლამდე. აი ამ დროის დიდმა შუალედმა უკვე გამოიწვია ეტყობა, როგორც ეტყობა ამ თავისივე ამჩევის რაღაც ნაწილის გაუცხოება ქართული უცნაურმისგან. და ამის შედეგს იმკის უკვე მე-7 წელს. რა შეიძლება დაპირებას, ახლა სხვა პოლიტიკურ ძალების დაპირებებიც ბევრი მათგანი არის ხოლმე პოპულისტური, აი განსაკუთრებით ყველაზე უფრო მეტად პოპულისტური დაპირებები არის ფასებთან დაკავშირებით. მახსოვს 2012 წელს იყო რიტორიკა, რომ თვით სააკაშვილის მთავრობა არ, ესე იგი, ვერ არეგულირებდა ფასებს მაგალითად ელექტროენერგიაზე, გაზზე, ბენზინზე და ასე შემდეგ. მაგრამ ქართულ ოცნების ხელშეკრულებაში მოსვლის შემდეგაც ეს ფასები არათუ იგივე არ დარჩა, არამედ გაიზარდა კიდეც. იგივე შეიძლება ითქვას, ვთქვათ, ვალუტის კურსზე და ასე შემდეგ. ანუ რაღაც მოვლენები, ეკონომიკური მოვლენები, რომლებსაც უფრო მასშტაბური სტრუქტურული ახსნა აქვს, იხსნება ხოლმე ძალიან ესე მარტივად ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, პრიმიტიულად. და შემდეგ ეს დაპირებებიც აი თქვათ შესაბამისად პრიმიტიული დაპირებებიც გაიცემა, რომელიც ფაქტობრივადაც ვერ შესრულდება ხოლმე.
გიორგი, ასევე ძალიან საინტერესოა, ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას და სხვა კითხვებში შეიძლება თქოს უფრო მეტად გავშლით ამ მიმართულებას, თუმცა ასევე ძალიან საინტერესოა კონკრეტულად გუშინდელი პროცესები, რაც მიმდინარეობდა ატოცში და ბორდერიზაციის პროცესებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ასევე ბოლო წლების განმავლობაში ეს თემაც არის ძალიან აქტუალური, მნიშვნელოვანი და საყურადღებო და ყოველი მსგავსი გააქტიურების დროს ასე დავარქვათ ჩვენ ხელისუფლებისგან გვესმის, რომ ცხელი ხაზი აქტიურად მუშაობს და ასევე ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. რეალურად მსგავსი მხარდაჭერა ხელისუფლების მხრიდან საზოგადოების რამდენად საკმარისია და რეალურად რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ მსგავსი ბორდერიზაციის პროცესების დროს? იქიდან დავიწყოთ, რომ თვითონ ეს ბორდერიზაცია ახლა არ დაწყებულა, ხო, როგორც ვიცით, მე თუ სწორად მახსოვს 2009 წელს იყო პირველი შემთხვევა ამ ბორდერიზაციის და გრძელდებოდა. უბრალოდ წინა ხელისუფლების დროს შედარებით ნაკლებად იყო ეს შემთხვევები, თუმცა 2013 წლიდან თუ სწორად მახსოვს, ასე განახლდა უფრო აქტიურად და ბოლო 3-4 წელია ხედავთ, რომ ესე იგი უფრო და უფრო მეტ მიწას იტაცებენ იმ საბაბით, რომ თითქოს ეს არის აი ეს ადმინისტრაციული ხაზი, რაც საბჭოთა დროს იყო საქართველოსა და საქართველოს ავტონომიურ რესპუბლიკას შორის. შესაბამისად, ხო, ანუ ეს პროცესი დიდი ხანი მიმდინარეობს და საქართველოს ხელისუფლებას ამ შემთხვევაში რაშიც შეიძლება ნამდვილად პრობლემა დავინახოთ, არის ის, რომ არასაკმარის ინფორმაცია საზრდოს როგორც საზოგადოებას, ასევე როგორც ეთყობა არასაკმარისად აქტიური არის თვითონ დასავლეთში, ანუ არასაკმარისად კატეგორიულად აყენებს ამ საკითხს. და რატომ არის საჭირო ამ საკითხის კატეგორიულად დაყენება? იმიტომ რომ სიტუაცია, ეს ბორდერიზაცია არ არის უბრალო ამბავი, ხო, ეს არის ვთქვათ კონფლიქტის ზონა, სადაც ნებისმიერ დროს შეიძლება რომ რაღაცა გართულდეს და გადაიმართებს ეს პარტია მოხდეს. შესაბამისად, საერთაშორისო საზოგადოებამ დროულად უნდა იცოდეს რა ხდება კონფლიქტის ზონაში. ანუ ეს საკითხი საკმარისად სერიოზულად უნდა დადგეს თვითონ საერთაშორისო საზოგადოების წინაშე. პრობლემა ის არის, ხომ აი როგორც 2008 წელს საერთაშორისო საზოგადოებამ დააგვიანა რეაქცია აგვისტოს 20-ზე, დააგვიანა იმას ვით, რომ ვთქვათ, ის მოვლენები, რაც წინ უძღოდა აგვისტოს 20-ს და რაც პრინციპში რამაც შემდეგ განაპირობა ამ 20-ს დაწყება, ხო, ამ მოვლენებს არ მიეცა სათანადო ყურადღება თავის დროზე და შემდეგ ყველაფერი გამოვიდა კონტროლიდან. იგივე რომ არ მოხდეს ახლა, იგივე რომ არ მოხდეს, ანუ რომ კონტროლს დაექვემდებაროს ის პროცესები, რაც ახლა ხდება, საჭირო ამაზე ხმა აღარ ვილაპარაკოთ. ამ ვილაპარაკოთ არამარტო ჩვენი საზოგადოებასთან, არამედ საერთაშორისო საზოგადოებასთან. ჩვენს ხალხსაც აუხსნათ რა ხდება და აუხსნათ უბრალოდ უფრო წავედ დავაყენოთ ეს საკითხი საერთაშორისო ტრიბუნიდან. ამის გაკეთება არ უნდა ვთქვათ ოცნებას, არ ვიცი ხარ ამ მიზეზი შეიძლება, ნუ ამბობენ რომ ვთქვათ არ გავაღიზიანოთ რაღაცა, მაგრამ გაღიზიანებაზე უფრო უარესი არის, როდესაც ვითარება გამოდის აღარ ექვემდებარება კონტროლს, ანუ უკონტროლო ხდება. აი ეს არის ყველაზე უარესი და რაც მოხდა 2008 წელს სამწუხაროდ და რაც არ უნდა მოხდეს, აღარ უნდა დაუშვათ რომ ეს მოხდეს და ამისაც უნდა გავაკეთოთ რაღაც კონკრეტული ნამდვილი. გიორგი, ერთ-ერთი პროცესი სწორედ რაც ქვეყანაში მიმდინარეობს ბორდერიზაციაზე საუბრობდით, ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევა რუსეთის ინტერესები იკვეთება, ბუნებრივი აქვს, თუმცა ჩვენ რუსეთის ინტერესების სხვა მიმართულებითაც უნდა გამოვკვეთოთ. ეს არის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი, ანაკლიის კონსორციუმი. ერთ-ერთი რითაც შეიძლება საერთაშორისო ასე ვთქვათ თანამეგობრობის ყურადღებაც მოვიპყროთ და ასევე რუსეთის ეს არის წარმატებული ეკონომიკა, ბევრი ახალი ინფრასტრუქტურული ესე ვთქვათ პროექტი. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ბოლო წლებში როგორც საზოგადოება აფასებს და ასევე ბიზნესწრეებიც არის ანაკლიის კონსორციუმი. ჩვენ ანაკლიის კონსორციუმის ირგვლივ მოკლედ არაერთი შეფასება მოვისმინეთ, ნახეთ ერთგვარი პროცესები, რომელსაც
ბერმა პოლიტიკური პროცესიც კი უწოდა და შეაფასა. საინტერესოა აი ამ საკითხში ანაკლესთან მიმართებაში სად იკვეთება პოლიტიკური პროცესი. ჩვენ ვნახეთ ასევე მამუკა ხაზარაძის გამოსვლა, მისი ისე ვთქვათ მოწოდებები ამ საკითხთან დაკავშირებით, რატომ ვერ ასრულებს კონსორციუმი დაკისებულ ვალდებულებას და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს როლი როგორც აი ამ უნიშნელოვანესი რეგიონული პროექტის ხადასაჭერად სად იკვეთება, სად უნდა იყოს ახლა სახელმწიფო რეალურად, სად არის და რატომ ვერ ხორციელდება ეს პროექტი? ეხა თავის მოტყუება იმის თქმა, რომ ანაკლის პორტი არის ჩაულებრივი რიგითი პორტი, რომელიც აი როგორც სხვა ნებისმიერი პორტი მსოფლიოში ესე ნამდვილად არ არის. აი აქ იწყება უკვე პრობლემა, რომ როცა ვერ არ არის სათანადოდ დონეზე დაყენებული თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ანაკლის პორტს. ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის პორტი. საქართველოსთვის სტრატეგიული, ეკონომიკურად და სამხედრო თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ეკონომიკის გავლენა. და როდესაც ესეთი პორტი ვერ შენდება რაღაცა მიზეზების გამო, ხო, რომელიც ბოლომდე დამაჯერებელი არ არის. უკვე ბუნებრივია ჩდება, რომ სტრატეგიული ჩდება კითხვა, რომ რატომ არ შენდება სტრატეგიული ობიექტი, ხო, რატომ არ შენდება პორტი, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. აი იქ იკვეთება პოლიტიკური მომენტი, აქედან იწყება ყველაფერი. ამ სტრატეგიული მნიშვნელობის ნიველირება უკვე აჩენს, ეჭვებს, რომ თითქოს საქართველოს თავობა უბრალოდ არ აწყობს ან არ უნდა ამის გარკვევა. ბუნებრივია ის, რომ ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი, ბუნებრივია ნიშნავს იმას, რომ ეს არის რუსეთისთვისაც სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი, ანუ რუსეთის სახელმწიფო ინტერესის შედის პირდაპირ თქვა, რომ ეს პორტი არ აშენდეს. რო ეს პორტი თუ აშენდება, საქართველოს ეს დერეფანი, სატრანსპორტო დერეფანი გაძლიერდება, რაც რუსეთს წართმევს რაღაც ნაწილს ამ ბრუმის, რაც მიმდინარეობს რუსეთის ტერიტორიაზე, ხო, რუსეთის ტერიტორიის გავლით. და საერთაშორისო გადაზიდვებს. ეხლა, როდესაც ესეთი მნიშვნელობის პორტი აემდენი ხნის მანძილზე არ შენდება თუ ვერ შენდება რაღაცა მიზეზებით, და ბუნებრივად ჩდება კითხვები, რომ რატომ უკავშირდება თუ არა ეს იმას, რომ ეს ამ პორტს აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა. უფრო მეტად აღმავებს ეჭვებს, როგორც გითხარით, ის, რომ საქართველოს თავობა თითქოს მეორე პლანზე წევს ამ პორტის მნიშვნელობას, თითქოს ეს პორტი ჩვეულებრივი პორტი იყოს რაღაც სადღაც პორტი, რომელიც შენდება. და მეტი არაფერი და არანაირი კავშირი არ ქონდეს არც რუსეთის ინტერესებთან, არც საქართველოს ინტერესებთან. გიორგი, გამომდინარე ამ რეალობიდან შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი ჭიდილია პრო რუსული თუ პრო დასავლური ძალებს და ინტერესებს შორის. აი რა რეალობის წინაშე ვართ და რა საფრთხეები შეიძლება გამოიკვეთოს ამ მიმართულებით? ზუსტად არჩევნების წინ. ხო, პირდაპირ პრო რუსულობას თავს ვერ დავაბრალებ, ბუნებრივია, ამისი ესეთი გაცხადებული ის არ გვაქვს ჯერჯერობით. უბრალოდ ეს ყველაფერი, აი ეს ნიშნები, რაღაც პროვოსული ნიშნები აჩენს რაღაც ეჭვებს, რომ აი ეს არის ანგარიგება შეიძლება რუსეთთან, ან რაღაცა ზეწოლა შეიძლება ზეწოლაც რუსეთისგან, რომელსაც ზედმეტად ადვილად, ზედმეტად იულად ვნებდებით, ან შეიძლება უფრო ყველაზე ვარე შემთხვევის, რომელიც გახილვაც არ მინდა, რომ ეს არის დაგეგმილი რუსეთიდან. ხო, ეხლა ბუნებრივია ვერაფერს ვერ დავამტკიცებ, ამ შემთხვევაში არ გვაქვს არანაირი მტკიცებულება, მაგრამ თვითონ ეს ტენდენცია მთლიანად ამ პოლიტიკისა არის პროუსული, პროუსული იმგაგებით, რომ აწყობს ანაკლის პორტის არაშენება აწყობს რუსეთს. ეს არის რუსეთის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგიული ინტერესი საქართველოში, რომ არაშენდეს ანაკლის პორტი. პირდაპირ უნდა ვთქვათ ესე, აქ არ არის არაფერი დასამალიან რაღაც მეორე პლანზე არ უნდა გადავწიოთ ეს ამის მნიშვნელობა. და იგივე პროუსული ძალების გაძლიერება არის რუსეთის სტრატეგიული ინტერესი, რაც ხდება საქართველოში ბოლოკუწის მანძილზე, რაც ნაკლებად ხდებოდა წინამთავრობის დროს მაგალითად. ეს ყველაფერი ერთად გუჩენს რაღაცა ეჭვს, რომ შეიძლება ვექტორი, ჩვენი პროდესალური ვექტორი არის რაღაცა საფრთხის ქვეშ. ამას ყველანი ხედავთ, უკვე მე მგონი მეტნაკლებად ყველანი ხედავთ საქართველოს მოქალაქეების უმეტესობა ხედავთ, რომ ეს არის რაღაც ხდება, ეს შეგრძნება გვაქვს, რომ რაღაც ხდება, ან კონკრეტულად არ ვიცით რა ხდება, ხო, ანუ ვერ გვეწოდინება, ხო, მაგრამ იმის შეგრძნება არის, რომ თითქოს ის კურსი, რომელიც აღებული გვაქვს დასავლეთისგან, მუდმივად რაღაც საფრთხების ქვეშ არის და ამ საფრთხებს იგივე გავრილოვზეც ასე გამოჩნდა, პირდაპირ ილიბათ თუ გაუაზრებლად თუ გააზრებლად,
ხელს უწყობს ამ სამთავრობო საქართველოს ხელში. დიახ, აი გაბრილოვის ფაქტით გაიხსენეთ, თქვენ მნიშვნელოვანია გადავიდეთ ასე ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, სირცხვილიას, აქციის სირცხვილიას ფარგლებში მოკლედ არერთი აქცია ვიხილეთ, გადაცემაც ვიხილეთ და ერთ-ერთი მთავარი ესე ვთქვათ, მიღწევებიდან ერთ-ერთი მთავარი მიღწევა ეს არის 20-20-ის არჩევნები პროპორციული არჩევნები. საინტერესოა აი ამ ფაქტთან დაკავშირებით თქვენი დამოკიდებულება. გაჩნდა აზრი, რომ პარლამენტი იქნება დაკომპლექტებული სხვადასხვა პარტიებისგან, ის მრავალფეროვნება ვთქვათ შექმნის იმის გარანტს, რომ არაერთი ადამიანის მოქალაქის აზრი იქნება წარმოდგენილი პარლამენტში. თუმცა ვთქვათ ალტერნატიული აზრიც ხდება, ჩნდება, ეს ერთ შეიძლება იყოს, რამდენად დამოუკიდებელი იქნებიან ის პარტიები, რომლებიც ვთქვათ მოხდებიან პარლამენტში, ასევე კოალიციურ კოალიციასთან კოალიციებზეც ჩნდება კითხვა. თქვენი მოლოდინი 20-20-ის არჩევნებისთვის როგორი იქნება, რამდენად პრეცედენტულია, მნიშვნელოვანია ეს ჩვენი ქვეყნისთვის და რეალურად უკეთეს და უპირატეს ვითარებაში რა შედეგი შეიძლება მივიღოთ? დიახ, ჯერჯერობით როგორც ჩანს აი ესე არის, რომ პოლარიზებულია გარემო, ანუ დაყოფილია ვთქვათ ნაციონალობის და მასთან აფილირებულ პარტიად, ერთ პოლუსი არის ნაციონალობა და მასთან აფილირებული პარტია და მეორე პოლუსი არის ქართული ოცნება და მასთან აფილირებული პარტიები. ეს აფილირებული პარტიები გულისხმობ ზოგი პირდაპირ ზოგი ერთად, მაგალითად პატრიოტთა ალიანს მე განვიხილავ ქართული ოცნების პოტენციურ მოკავშირედ, იმიტომ რომ ისინი მათ გამორიცხეს, მთლიანად გამორიცხეს ნაციონალურ მოძრაობასთან და ევროპულ საქართველოსთან თანამშრომლობა, მაგრამ არასოდეს არ გამოურიცხავთ მაგალითად ქართული ოცნებასთან თანამშრომლობა. ანუ კარებს ლიას ტოვებენ ქართული ოცნებისთვის, ანუ ხიდებს ხიდს აწყავენ ქართული ოცნებასთან. ისევე როგორც ევროპულ საქართველოს მე განვიხილავ პოტენციურად ნაციონალურ მოძრაობის მოკავშირედ და ასეც არის. ცოტა რთული საკითხია ხაზარაძის მოძრაობა და პარტია, რომელიც ჯერჯერობით ასე ამბობს, რომ ჩვენ ვიქნებით თუ რაღაც იდეალურ შუა, მაგრამ ასეთი პარტია ბევრი არ არის. ხაზარაძის თუ გამოვაკლებ, სხვა ესეთი პარტია ბევრი არ არის და ჩდება ისეთი განწყობა, რომ 2020-შიც მივიღებთ ორ ბირთვს, ორ ცენტრს და ამ ორ ცენტრთან, ორი ცენტრის გარშემო თამოყრით შედარებით პატარა პარტიებს. ქართული ოცნების შემთხვევაში ეს შედარებით პატარა პარტია არის პატრიოტთა ალიანსი, ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში ეს არის ევროპული საქართველო. ხაზარაძეც სავარაუდოდ თუ მოხდა პარლამენტში, ალბათ თუ რომელიმე პარტიას რომელიმე ამ არის შანსი რომელიმე ძალასთან ვთქვათ შევიდეს ალიანსში, ალბათ ბუნებრივია რაღაც თავისი პირო. სხვა შემთხვევაში თუ არ ვერ შედგა საერთოდ თავრობა და არავინ არავისთან ალიანსში არ შევიდა, მაშინ მივიღებთ იმას, რომ კიდევ ერთი არჩევნების ჩატარება მოგვიწევს მინიმუმ. დიდი მადლობა გიორგი, საკითხი ნამდვილად ბევრია, რაზეც აუცილებელია საუბარი, თუმცა კონკრეტულად ამ ეთერში დროის სიმცირის გამო უკვე გვიწევს სხვა თემაზე გადასვლა. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. გიორგი ცხადაია, პოლიტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ საუბრობთ საერო საკითხებზე, სასულიერო საკითხებზე უნდა გადავიდეთ ახლა. კერძოდ კი საბერძნეთის მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია 12 ოქტომბერს აღიარა. უკრაინის ეკლესია რუსეთის ეკლესიას ოფიციალურად ჯერ კიდევ 6 იანვარს გამოიყო, რის პასუხადას რუსეთის საპატრიარქომ განაცხადა, რომ სოფლიოს პატრიარქს ლოცვებში აღარ მოიხსენიებდა. ჯერ კიდევ გასული წლის სექტემბერში უკრაინულმა სასულიერო მხარემ ავტოკეფალიის მინიჭებაზე შეთანხმების მიღწევამდე განაცხადა, რომ საქართველოს მხარდაჭერის იმედი ჰქონდა, თუმცა საქართველოს საპატრიარქომ პოზიციის დაფიქსირებას თავის შეკავება არჩია. ჩვენ ახლა თეოლოგი შოთა კინწურაშვილი შემოგვიერთდება და მასთან ერთად მიმოვიხილავთ თემას. შოთა, საღამოშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, მესმის, კარგად მესმის. დავიწყოთ ბოლო დღეების საკითხზე, რაც ყველაზე ხშირად განიხილება პრესაში და საზოგადოებაში, ბუნებრივია. უკრაინის ავტოკეფალიასთან დაკავშირებით, ჩვენ უკრაინის ავტოკეფალიის მოპოვების წინამძღოლი პერიოდების შესახებ უნდა კითხოთ აუცილებლად, რომ გავიგოთ ყველამ ერთად რა უსწრებდა ამ პროცესს წინ და ისტორიული და პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით რა შედეგი დადგა დღეს, რომ მოგვიყვეთ ამის შესახებ. Ну, что-то გადავინაცვლოთ წირა პერიოდში. რაც მოხდა ახლა, რაც ახსენეთ თქვენ, რომ იანვარში უკვე
მსოფლიო საპატრიარქო უბოძა უკრაინის ეკლესიას ავტოკეფალია, დამოუკიდებელი გახდა და ასევე მოუწოდა სხვა მართლმადიდებელ ეკლესიებს, რომ ეცნოთ უკრაინის ავტოკეფალია. ეს პროცესი დაიწყო და დაიწყო შემდეგნაირად, რომ რამდენიმე დღის წინ, კერძოდ 12 ოქტომბერს, ჩვენ გავიგეთ, რომ ელადის ეკლესიაც, ელადის ეკლესიამს მეთაური თავის ღვთისმსახურების დროს მოიხსენიებს უკრაინის ეკლესიის პირველ იერარქს. ეს არის ერთგვარი აღიარების ფორმა, ლოცვით ევქარისტიული კავშირის დამყარება. შესაბამისად, ამას ჰქონდა გარკვეული წინაპირობები. ეს იყო მაგალითად ელადის ეკლესიამ შექმნა კომისიები, რომლებიც მუშაობდნენ ამ საკითხზე, თუ რა იყო არგუმენტები, რომლითაც მისაღები იყო მსოფლიო საპატრიარქოს ეს გადაწყვეტილება და რა იყო საწინააღმდეგო არგუმენტები. და მე ვიდა ამ დასკვნამდე, რამდენადაც ვიცი, 8 ოქტომბერს დაიწყო სხდომების მიმდინარეობა, სინოდალური სხდომები და 12 ოქტომბერს უკვე კონკრეტული რეზულტატი მივიღეთ, შედეგი მივიღეთ ელადის ეკლესიისგან. ეს შედეგი ის არის, რომ ელადის ეკლესიამ კონსტანტინოპოლის ეკლესიის შემდეგ მეორე ეკლესია, რომელმაც აღიარა ახლად შექმნილი, ახლად დაბადებული, ასე რომ ვთქვათ, ახალი მართლმადიდებელი ეკლესია, რომელიც ათეული წლებია ცდილობს, რომ მიიღოს დამოუკიდებლობა ჯერ კონსტანტინოპოლისგან და შემდეგ უკვე თითოეული მართლმადიდებელი დამოუკიდებელი ეკლესიებისგან. შემდეგი რაც მნიშვნელოვანია, უნდა ითქვას, რომ ამას ესე ჩვენ არ უნდა განვიხილოთ ან არას პრიზმაში. ეს არის ძალიან მძიმე სამუშაო პროცესი, რომელსაც რა თქმა უნდა პოლიტიკური პროცესებიც თან სდევს. მაგალითად, ათენში, როდესაც სანამ დაიწყებოდა სინოდალური სხდომები, ჩავიდნენ მოსკოვის საპატრიარქოს წარმომადგენლები, მათ შორის მაღალი იერარქები, რომლებიც ღიად ცდილობდნენ გადარწმუნებას ერთეული იერარქების, იგივე ელადის ეკლესიაში, ასევე ცდილობდნენ, გარკვეული ბროშურაც გამოიცა სახელწოდებით ტომოსის მეორე მხარე, სადაც საუბრობენ თუ რა შედეგი მოიტანა უკრაინაში ეკლესიის აღიარებამ მსოფლიო საპატრიარქოს მხრიდან, რომ სამოქალაქო ომის პირასა ეკლესია, ანუ რუსეთის ეკლესია ამ შემთხვევაში მოსკოვის საპატრიარქო, ვთქვათ, რომ იყენებდა ყველანაირ ბერკეტს, რომ ელადის ეკლესიას არ გადაედგა ეს ნაბიჯი. და მიმართავდა დეზინფორმაციის ხერხებს, შეიძლება ითქვას, ამ შემთხვევაშიც. შოთა, ასევე საქართველოსთვის ეს პროცესები არის უკრაინის ავტოკეფალიის აღიარება, ერთგვარ გამოცდად არის შეფასებული. საინტერესოა, რომ მიმოვიხილოთ, რატომ, რა არის, რა შეიძლება იყოს ამის გამომწვევი მიზეზები, რადგანაც საქართველოს საპატრიარქოს ჯერ კიდევ არ დაუფიქსირებია თავისი პოზიცია. ჩვენ შემთხვევაში მინდა ვთქვა, რომ მდგომარეობა საკმაოდ ძიმედაც არის, ვინაიდან ჩვენ ხედავთ, რომ ეკლესია საპატრიარქო არიდებს ამ საკითხზე საუბარს, აი სინოდალურ დონეზე არ არის განხილული, სინოდი ერთი წელია არ შეკრებილა და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია ბოლო წლების განმავლობაში, როდესაც ხდება უკვე მომზადება სინოდის, შეკრება ხდება, ეპისკოპოსები არ არიან ინფორმირებული თუ რა თემაზე იქნება საუბარი. წინასწარ არ აქვთ მათ შესაძლებლობა, რომ გაეცნონ, მაგალითად, იქნება თუ არა სამუშაო თემაში უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის საკითხი თუ არა. და რაც შეეხება ჩვენი ეკლესიის პოზიციას, ჩემი გადმოსახედიდან ეკლესია ცდილობს მაქსიმალურად გაწელოს ეს პროცესი და დაელოდო სხვა ეკლესიები, სხვა ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიები თუ რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებენ. აი მაგალითად, საუბარი არის ახლა კვიპროსის ეკლესიაზე, სადაც ასევე აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით. ჩვენთან ჩანიშნულიც არ არის სინოდის სხდომა, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია. შესაბამისად, ესე ცალკეული პირების ან ცალკეული ეპისკოპოსების მხარდაჭერა ამ პირიქით უარყოფა ახალი ეკლესიის დამოუკიდებლობისა, რომელიც მსოფლიო საპატრიარქო მიანიჭა და ელადის ეკლესიამ აღიარა უკვე, ერთ სურათს და ოფიციალურ პოზიციად ვერ შევაფასეთ. რა თქმა უნდა, დაველოდოთ სინოდის სხდომას და აუცილებლად უნდა იყოს სინოდის სხდომაზე განსახილველ ერთ-ერთ ცენტრალურ თემად
უკრაინის ავტოკეფალია. შოთა, აი სწორედ მაქსაკეთთან დაკავშირებით, ჩვენ ნახეთ წმინდა სინოდის არაერთი წევრის დამოკიდებულება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, მათ აქვთ ერთგვარი პოზიცია თითოეულ მათგანს. ყველას თუ არა, ზოგი ემხრობა და უდავოდ თვლის ეგრეთ საჭიროდ, რომ აუცილებლად მხარდაჭერა უნდა მიიღოს უკრაინის ავტოკეფალიამ დასტური, თუმცა ბევრი ამბობს იმის შესახებ, აი თქვენ როგორც ბრძანეთ, გაეცნონ რუსია საქმე, საკითხს უფრო ღრმად ჩაუღრმავდნენ, თუნდაც ტომოსში რა წერია, იყო ეგეთ საკითხიც დაყენებული. რატომ ვთქვათ, ვერ ახერხებს, რომ ერთ წლის განმავლობაში სინოდი შეკრება? საინტერესოა ეს და განვიხილოთ ცოტა სხვა თვალსაზრისითაც. ვთქვათ, შესაძლებელია ჩვენ რაღაც უკან წევს ეს პროცესები და ამბობენ, რომ ჯობს დაველოდოთ სხვა ეკლესიებს, თუმცა ეს სხვა ეკლესიების დალოდება საბოლოო ჯამში რა დროს მოქცევს? იმიტომ ბუნებრივია, ეს არის ძალიან დიდი პროცესი. სხვა დანარჩენ ეკლესიების აღიარება უკრაინის ეკლესიას რამდენი წელი შეიძლება დასჭირდეს, რომ უმრავლესობა მაგალითად აღიაროს მათი ეკლესია? რამდენ ხანს გაგრძელდება ეს პროცესი? ამის შესახებ რომ უთხრა ჩვენს მაყურებელს. აკადემია თქვა, რომ ისტორიული მაგალითები გვაჩვენებს, რომ ეს არის შეუქცევადი პროცესი. შეიძლება გაგრძელდეს 10 წელიწადი, 20 წელიწადი, 100 წელიწადი, მაგრამ ჩვენთვის და საქართველოს ეკლესიისთვის ყველანაირი თეოლოგიური არგუმენტიც არის, კანონიკური არგუმენტიც აქვს ჩვენს ეკლესიას და პოლიტიკური ნებაც უნდა აღმოაჩინოს ჩვენს ეკლესიას, რომ უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის სასიკეთოდ გადაწყდეს ყველაფერი. ვინაიდან ჩვენი პოლიტიკური მოცემულობა განსხვავებით მაგალითად ანტიოქიის მართლმადიდებელი ეკლესიისაგან განსხვავებული არის. თუ კი ანტიოქიის მართლმადიდებელი ეკლესიას ჰქონდა 10 ოქტომბრის სინოდის ხდომა, სადაც სულ სხვა საკითხებზე იმსჯელეს, ვინაიდან მათი პრობლემები და მათი გამოწვევები სულ სხვა რამ არის, მით უმეტეს რომ ისინი ძალიან ძიმ მდგომარეობაში არიან, ეს იქნება სირიაში ომი და ასევე ლიბანშიც გარკვეული სოციალური და პოლიტიკური პრობლემები და ჩვენი მოცემულობა განსხვავებული. ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი მოწინააღმდეგე ამ შემთხვევაში არის რუსეთი და მოსკოვის საპატრიარქოც გარკვეულწილად მნიშვნელოვან როლს თამაშობს ამ პროცესში, როდესაც ფაქტურად ჩვენ ხედავთ ღიად უკვე წლებია, როგორ ულოცავს იგივე აფხაზეთ, ეგრეთ წოდებული აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტებს რუსეთის პატრიარქი კირილე, და ამაზე ჩვენ რეაქცია არ აქვს. ჩვენი პრობლემა და ჩვენი სინოდი და ჩვენი ეკლესიის პრობლემა არის ის, რომ არ ხდება შეფასება და ღიად გამოხატვა ისეთი მომენტების და ისეთი შეფასებების, რომლებიც რასაც რუსეთის ეკლესია მოსკოვის საპატრიარქო აკეთებს და რა ომსაც, ესე პირდაპირ მნიშვნელოვნით არა, მაგრამ ეს არის ერთგვარი ინფორმაციული ომსაც აწარმოებს საქართველოს, რა თქმა უნდა, ბერძნული მხარის წინააღმდეგ, მაგრამ საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგაც. და ამაზე გარკვეული პასუხები უკვე წესით უნდა ჰქონოდათ, აქამდე უნდა გაეცათ ჩვენს ეკლესიას და ჩვენს სინოდს, მაგრამ არც კი დღის წესრიგშიც კი არ შემოდის. იგივე ბორდერიზაციის საკითხს მინდა ეხლა ცოტა გადაუხვია, მაგრამ ეს ყველაფერთან კავშირშია. ამან შეიძლება ერთგვარად სინდისით გაუგვიდოს მნიშვნელოვან სასულიერო ფიგურებს, ასე ვთქვათ, იერარქებს, რომ გადადგან ის ნაბიჯი, რასაც ქვია უკრაინის ეკლესიის აღიარება, ან ამ მიმართულებით მუშაობა დაიწყოს. აღიარებას ჩვენ უგავიგეთ, რომ ერთ დღეს სინოდი შეიკრიბება და 2 საათში გამოიტანს კონკრეტულ დასკვნას სასიკეთოს, ან მაგალითად საწინააღმდეგოს გარკვეული არგუმენტებით გამყარებულს. ეს არის პროცესი. ჩვენ ხედავთ, რომ კომისიებიც კი არ შექმნილა, სადაც კომისიაში, სინოდალურ კომისიებში ჩვენ უნდა მოვიაზროთ არა მარტო მაგალითად მაღალი იერარქები, არამედ ადამიანები, რომლებიც გარკვეული თეოლოგიური ცოდნით არიან ეკლესიის ისტორიკოსები, საეკლესიო სამართლის სპეციალისტები, პოლიტოლოგები. ამ ნაბიჯებს ჩვენ ვერ ხედავთ. აი, სხვა ადგილობრივ ეკლესიებში ამის დასტური იყო, მაგალითად ელადის ეკლესია. ესეთი რაღაცები არ ხდება ჩვენს ეკლესიაში და არც ამის ტრადიციაც დარღვეულია, რომ და ზუსტად გამომდინარე აქედან, შოთა, თქვენ აღნიშნეთ, რომ მსგავსი პოლიტიკური კონტექსტი შეიძლება იყოს უკრაინის და ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში. გამომდინარე აქედან, როგორი შეიძლება იყოს საერთაშორისო საზოგადოების, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ასპარეზზე, როგორ შეიძლება შეაფასონ ჩვენი
ის გადაწყვეტილება, რომ პოზიცია ჯერჯერობით არ გვაქვს და ასევე საინტერესოა მსოფლიო პატრიარქმა როგორ შეიძლება ყოველივე ეს დაინახოს, რადგანაც თქვენ ხართ მსოფლიო პატრიარქთან დაახლოებული პირი, შეიძლება ვთქვათ, როგორ გამოჩნდება ეს ყველაფერი? ჩემ რო გადავხედოთ ბოლო წლების ურთიერთობას ბერძნულ საპატრიარქოებთან, გარკვეულწილად ჩვენი ეკლესია ხშირად ორიენტირდება იგივე რუსულენოვან და რუსულ საპატრიარქოს, მოსკოვის საპატრიარქოსთან ურთიერთობაზე და ბერძნული ან იგივე არაბულ სამყაროსთან უკვე წლებია არ არის კავშირი და ჩვენ დავინახავთ, რომ ბოლოს როდის იყო ესეთი მაღალი იერარქი სხვა იგივე ბერძნული საპატრიარქოდან წარმოდგენილი ან ვთქვათ ალექსანდრიის საპატრიარქოებიდან, ანტიოქიის საპატრიარქოებიდან ჩვენ ვერ ხედავთ. გარკვეულწილად რაღაც კუთხით არის ჩვენი ეკლესია მიკედლებული მოსკოვის საპატრიარქოს, უაის რა თქმა უნდა განაპირობა წინარე ისტორიამ და ასევე თეოლოგიური ცოდნაც და ინფორმაციული ცოდნაც წლების განმავლობაში შემოდიოდა რუსეთიდან. დღეს ნაბიჯ-ნაბიჯ ვიწყებთ მუშაობას, რომ მაგალითად სტუდენტები მიდიან ბერძნულ და ასევე დასავლეთის წამყვან საღვთისმეტყველო სკოლებში სასწავლებლად. ეს პროცესი არის ძალიან და რაც შეეხება კონსტანტინოპოლის პატრიარქს, ჩემი აზრით მათ ესმით, რომ ჩვენი პოლიტიკური და რელიგიური მდგომარეობა არ არის ესეთი მარტივი, რომ მარტივი, თუმცა ჩვენ გვაქვს წინაპირობები, რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ. მე კიდევ ერთხელ იმაზე საუბრობ, ამ კუთხით არანაირი ზრა არ არის. ერთია რომელიმე ეპისკოპოსის პირადი აზრი და მეორე, როდესაც სინოდალურ დონეზე კომისიები შედგება და დაიწყება მუშაობა და მართლა ტომოსის ტექსტიც დაიკითხავენ და გაანალიზებენ და რა საფრთხეებს მოიცავს ან სასან რა არგუმენტები არის ამ მიმართულებით, სასარგებლო არგუმენტებს გულისხმობ. დიახ, შოთა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის ამ სულ საკითხზე, რომ გამონახეთ რო და ვისაუბრეთ. ჩვენს მაყურებელს ვეთყვით, შოთა კინწურაშვილი თეოლოგი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობდით უკრაინის ავტოკეფალიის შესახებ და ასევე საქართველოს როლის და დამოკიდებულების ამ სულ პროცესთან დაკავშირებით. ვემშვიდობებით ჩვენ შოთას, წარმატებებს უსურვებთ, ასევე გემშვიდობებით თქვენ. ერთმანეთ შევხვდებით ხვალ ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. შემდეგ ეთერამდე.